ჩვენ სტუდიაშია ახლა იუსტიციის მინისტრი თეატრ ლუკიანი. დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში მოგზენებისათვის. ვიცი რომ ძალზე დაძაბული პერიოდია, ცალკე რეფორმები, ცალკე სამინისტროში კომპლექტაცია და ცალკე საქმეები და პირველი კითხვები, მე ვიცი რომ მთელი კვირის განმავლობაში თქვენ გიწევდათ კომენტარების მიცემა ამ საქმესთან დაკავშირებით და რაღაცნაირად მინდა კვირის ბოლოს რაღაცა მომენტები შევავსო, თქვენი ხედვაც ვიცოდე საერთოდ მიმდინარე პროცესებთან და ასევე რეფორმებთან დაკავშირებით. პირველი კითხვა შეეხება აი ამ საკითხს, რომელიც შეეხება აი სამხედროებს. ისინი სასამართლომ გირაოს სახით განთავისუფლა. როდის გაჩნდა პროკურატურის მოთხოვნა მათი უფლებამოსილების შეჩერების თაობაზე? ანუ პროკურატურა ელოდებოდა, რომ ისინი თვითონ რაღაცა განცხადებას დაწერდნენ, თუ აი პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ იქნა მიღებული ეს საკითხი? თქვენ ეს ინფორმაცია მაქვს, რომელიც შეესაბამება რეალობას. რეალობა იყო შემდეგი. თქვენ იცით, რომ მოხდა ჯერ გენერალი კალანდაძის დაკავება, შემდეგ მოხდა მისი გამწესება ერთ-ერთ დროებითი ყოფნის იზოლატორში და შემდეგ 48 საათის განმავლობაში პროკურატურა მას წარუყენა ბრალი, არამხოლოდ მას, არამედ ბაჩუ ახალაიას და ბატონ შამათავას. და შემდეგ უკვე მოითხოვა პროკურატურამ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა. მე არ დაგიმალავთ, რომ როგორც კალანდაძის ბრალთან დაკავშირებით, ისე სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენ ძალიან ბევრი ვიმსჯელეთ. ჩვენ არ ვართ ის ძალა, როგორც წინა ხელისუფლება, რომელიც ერთი კაცის ნებას უვილზეა დამოკიდებული. ჩვენ ყოველთვის მსჯელობის შედეგად, ხშირად ცხარე მსჯელობის შედეგად ხვებულობთ გადაწყვეტილებებს და ყველანი ვართ ის ადამიანები, რომლებიც ბოლომდე ვაგებთ პასუხს იმ გადაწყვეტილებებზე, რომლებსაც ვაწერთ ხელს. მე პირადად ბრალი წაუყენე გენერალ კალანდაძეს მხოლოდ ერთი მუხლით, რადგან თვლიდი, რომ იმ მომენტში, რა მომენტშიც მე ხელს ვაწერდი შესაბამის დოკუმენტს, თავისუფლების უკანონო აღკვეთის მუხლით, მისი ბრალი ჯერ კიდევ არ იყო გამყარებული, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ეს მომდევნო დღეებში გამყარდეს. სხვათა შორის ის ხვალ 3 საათზე არის დაბარებული დაკითხვაზე მთავარ პროკურატურაში და შემდეგ იყო უკვე სასამართლოს გადაწყვეტილება. სასამართლომ ჩემი აზრით არ მიიღო არასწორი გადაწყვეტილება. სწორი გადაწყვეტილება მგონია ის, რომ ბაჩუ ახალაია დარჩა პატიმრობაში, რადგან არ შეიძლება მე კიდევ ერთხელ ხას უსვამ, რაც არ უნდა მისი მამა მშობელი წერდეს განცხადებებს. ბაჩუ ახალაია არის მონსტრი, რომელმაც საზოგადოების არაერთი წევრი აწამა სავარაუდოდ და არაერთი კვლელობის მონაწილე უნდა იყოს აგრეთვე სავარაუდოდ. სავარაუდოდ უნდა მოხსნათ თუ არა ფრაზიდან ამას დაადგენს სასამართლო, რომელიც იმ დროისთვის უკვე განიხილავთ თუ არა ამ საჩუქრებს. მაგაზეც მოგახსენებთ, იმ დროისთვის, როდესაც ბაჩუ ახალაია იქნება სასამართლოს წინაშე წარდგენილი, მე დიდი იმედი მაქვს, რომ სასამართლო უკვე იქნება თავისუფალი. ამის ნიშნები უკვე არსებობს. პირველი ნიშანი იმისა, რომ სასამართლო ჩემი წინამორბედისგან განსხვავებით მე სასამართლოზე ტერორს არ ვახდენ, ზოგიერთს გონია რომ ვერ ვახდენ, მაგრამ არ მაქვს ამის სურვილი. არის პირველი გამოხატულება, რომელსაც მე მართლაც მივესალმები, ეს არის გენერალი კალანდაძის მიმართ გირაოს შესახებ გადაწყვეტილების მიღება. ეს არ არის ის, რასაც მე ვითხოვდი, მაგრამ ეს არის სასამართლოს გადაწყვეტილება. ნაწილში დაევენთანხმა სასამართლო, რომ საჭირო აღკვეთის ღონისძიება, იმიტომ რომ ეს არ არის ის მოცემულობა, როგორიც უნდა იყოს გენშტაბის უფროსი. არ შეიძლება გენშტაბის უფროსი იყოს ადამიანი, რომელსაც ხელი არ უკანკალდება ის ესცემს ჯარისკაცებს, რადგან თუ კი ის იბრძოდა ცხინვალთან, გულისხმობ გენერალს, მას არ უნდა დაავიწყდეს ხოლმე, რომ ის იქ მარტო არ იბრძოდა და მარტო ვერ იბრძოლებდა და მას მხარს უმაგრებდნენ ის ადამიანები, ვისაც ჰქვია ოფიცერი და მათ პატივისცემა სჭირდებათ პირველ რიგში გენშტაბის უფროსისგან. ამგვარი გენშტაბის უფროსი არამც და არამც ჩვენ არ მიგვაქანებს ნატოსკენ. ამგვარი გენშტაბის უფროსი არის, რა თქმა უნდა, თანამდებობისთვის შეუფერებელი და უფრო მეტიც, მას სავარაუდოდ აქვს ჩადენილი სისხლის სამართლის არაერთი დანაშაული. ის გამოვიდა, არის გირაოს ქვეშ და ხვალ გასცემს პროკურატურისთვის საინტერესო შეკითხვებს
Asupra cei care bam gândește băs romelit să gurcăs băt on Rolandis care mum dinare obsta metalian muharuli varom metcerk ite varm condai sna nachidat cu amu magidaze gidet cei magidaze upro adret cu antandus es gândește bă italian sa interesat dar cargi atia oșabat apire obsta cu amu gagap italian gagap capcul da medii sa șolutru este cei tu sa cei tino bebina gami chardte vota upro informire bu pasuhe obsta gândit tum sa mesa ministru dar mum diar da guira sa tmușob am gândit că რა თქმა უნდა შევისწავლით და ნებისმიერი პირი, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს ჩადენილი ჩემი თუ სხვისი გუნდის წევრის წინააღმდეგ რაიმე ტიპის დანაშაული, ის რა თქმა უნდა კანონის შესაბამისად დაიშვება. Მე ყოველთვის ვამბობდი, არ ვიცოდი თუმცა რომ ვიქნებოდი როდესღაც იმპოსტერ აპოსტეს დღეს ვარ, მაგრამ ვაწარმოებდი წინასაარჩევნო კამპანიას ჩემს ძალიან ძვირფას რაიონში, ერთ-ერთ ძვირფას რაიონში თბილისში, ყოველთვის ვამბობდი, რომ მე ჩემ გუნდთან ერთად, ქართულ ოცნებასთან ერთად, ვიქნებოდი ის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც დაასრულებდა ლოგიკას, ჩემიანი და სხვისიანი. Თუ ამ განცხადებაში იკვეთება, რა თქმა უნდა, დანაშაულის ნიშნები, გერგია იქნება თუ გვარი არ მახსოვს ვინ არის, თუ სხვა, ის რა თქმა უნდა აგებს კანონის წინაშე პასუხს. Რაც ეხება ნატოზე მინდა ერთ-ორი სიტყვა თქვა. Კი, შეიძლება უფრო ჩაგეკითხებით იმ დეტალს, რომელიც ცოტათი გაუგებარი ხდება. Прокуратурам უფლება მოსილებათა შეჩერება როდის მოითხოვა ამ ადამიანებს ეს გამორჩაბოდის შეხტი ესე იგი როდესაც მე მივყევი ჯაჭვსა ბოლო რგოლი დამოწდა როდესაც ჩვენ გავიგეთ რომ გირაოს შესახებ გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ და მე გითხარით რომ მე მთვლი რომ ეს არ არის არასწორი გადაწყვეტილება თუმცა მაინც პოლიტიკური გადაწყვეტილება მგონია იმიტომ რომ გაცილებით უფრო ნაკლები კალიბრის სავარაუდო დამნაშავეებს ერთი მუჭა ნიგვზის მომპარავ პატარა ბიჭებს ყოველთვის პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე ყოველთვის კუბლაშვილის სასამართლო ამწესებდა საპატიმროში და მეთანხმებით ამიტომ ამგვარი განსაკუთრებული ტიპის გადაწყვეტილება არის მაინც პოლიტიკური ელფერის მქონე შემდეგ იბარებს ბატონ კალანდაძეს და ჩემთვის ის უკვე აწი გენერალი კი არა ბატონია იმიტომ რომ გენერალი რომელიც ჩემს ჯარისკაცის მხოლოდ ბატონი შეიძლება იყოს და არა უფრო მეტი ანუ გენერალი ის მიბრძანდა პრეზიდენტთან მე არ ვიცი მას ეს გაუხარდა თუ არა ეს მისი პრობლემა და პრეზიდენტმა ის დატოვა იქ სადაც არ უნდა დაეტოვებინა ამის შემდეგ და ამაში მე არ ვფიქრობ რომ არის რაიმე განსაკუთრებული ჩვენ ვიმშელეთ და მივედით იმ დასკვნამდე რომ არ შეიძლება კიდევ ერთხელ რომ ეს ადამიანი რომელიც ჩვენ გვაშორებს ნატოს გვაშორებს ცივილიზებულ საზოგადოებას გვაშორებს ცივილიზებულ და ღირსეულ ჯარს და მივყავართ სადღაც სხვაგან იქ სადაც ჩვენ არ გვინდა რომ ვიყოთ არ შეიძლება ეს ადამიანი იყოს ისევ გენშტაბის უფროსი რაც არ უნდა მე კიდევ ერთხელ ვიმეორე პატივცემ იმას რომ ის 15 წლიდან იყო ოფიცერი ჯარისკაცი სამხედრო საქმეში ჩაბული და ის იყო მართლა გუნკერდით მებრძოლი ცხინვალთან ჩვენი ქვეყნისთვის მაგრამ ეს მას არათავისუფლებს იმისგან რომ უნდა მოიქცეს ღირსეულად როგორც გენშტაბის უფროსი ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ მას მისი გაკარება ჯარისკაცებთან არ შეიძლება და მოვითხოვეთ სასამართლოსგან რომ სისხლის სამართლებრივი პროცედურის მიმდინარეობის ვადით მომხდარიყო მისი გადაყენება რაც სასამართლომ დააკმაყოფილა და მე მინდა ვიფიქრო რომ ეს არის სასამართლოს თავისუფლების პირველი გამონათება. კეთილი, თქვენს ბოლო ინტერვიუებში რომელიც სხვადასხვა არხებზე იყო დაჟღერებული, თქვენ განაცხადეთ რომ ფაქტიურად უკვე იცით და ორშაბათიდან გაჟღერდებათ თან შეიძლება მანავდეთ რომ შეიძლება გამოჩნდეს ახალი საქმეები დაემატოს ბაჩო ახალაეს საქმეს და მანამდე ბატონი კვილაშვილი აცხადებდა რომ შეიძლება რაღაც წამების ფაქტი გამოვლინდეს და თქვენ თვით შეკვეთილი მკვლელობა შეგვიძლია თუ არა ახლა ჩვენ და ჩვენს მაყურებელს უთხრათ რა ახება ეს ყველაფერი. მე ვთქვი ერთი რამ, რომ შემოდის მეთქი ძალიან ბევრი განცხადება და ინფორმაცია, რომელიც საჭირო არის ფაქტების დადგენას პირველ რიგში, იმიტომ რომ განცხადება რომ შემოდის ამგვარი როლანდისგან მოდის ეს თუ პეტრესგან, ამას სჭირდება ფაქტების შემოწმება. რაც არ უნდა ნაპროკურორალი იყოს ადამიანი. აქედან გამომდინარე ჩვენ ყველა ფაქტს რა თქმა უნდა შევამოწმებთ და არის ერთ-ერთი განცხადება რომელმაც მე სხვებთან ერთად მაგრამ განსაკუთრებით შემაშფოთა ეს არის ერთ-ერთი სავარაუდოდ როგორც განცხადების ავტორი ამბობს მისი შვილის შეკვეთილი მკვლელობა სადაც ბაჩუ ახალაეს უნდა ჰქონდეს როლი
Amas ჭირდება შესწავლა, თუმცა ეს საქმე არ იქნება ალბათ ერთ-ერთი პირველი, რომელიც დაამძიმებს ბაჩუ ახალაიას როლს. Იქ არის, რა თქმა უნდა, რიგითობა შემოსული ინფორმაციების. ციხის ისტორიას ხო არ უკავშირდება? Ციხის ისტორიას, ციხის ბუნტს არ უკავშირდება. Ციხის ბუნტს არ უკავშირდება. Ციხის ბუნტი ცალკე დიდი ერთი დიდი აღებული ცოდვა, რომლის პასუხისმგებლობას თავის დროზე ყველა გაინაწილებს, ვინც ამაში იყო ჩართული, რადგან სტრასბურგშიც არის გარდაცვლილი პატიმრების საქმეები და თქვენ იცით, მე მიემგზავრები იქ ერთ კვირაში, რომ სწორედ ჩვენი სახელმწიფოს სახელით პირობა დავდო, იმიტომ რომ მე მინდა, რომ ეს ქვეყანა იყოს ღირსეული სახელმწიფო, რომ ამგვარი რამ არ განმეორდება პირველი, და ის რაც იყო, ჩვენვე გამოვიძიებთ და ვთქვათ კიდევ ერთხელ არ შევიცხვეთ პირ საერთაშორისო ასპარეზზე, რომ სხვამ გვიქნიოს თითი, გამოიძიოთ ჩვენ, რაც დავაშავეთ, ჩვენვე უნდა გამოვიძიოთ და ადამიანის უფლებები გვარდებოდეს ქვეყნის შიგნით. აი ეს არის სულ რაც შემიძლია გითხრათ. ხვალ 15 საათზე ბატონი კალანდაძე მთავარ პროკურატურაში როგორც ჩანს მობრძანდება და მისცემს ჩვენებას. ბაჩუ ახალაიას საქმეებზე გრძელდება მუშაობა და მისი ბრალი ალბათ დღებთან ერთად დამძიმდება იმ რიგითობის მიხედვით, რა რიგითობითაც ინფორმაცია შემოვიდა. და ბოლოს თუ ნებას დამთავთ, მინდა ერთი რამ ვუთხრა იუსტიციის სამინისტროს და მთავარი პროკურატურის სახელით ჩვენ საზოგადოებას. წინა ხელისუფლების პირობებში 9 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი დანაშაული იქნა ჩადენილი. Ძალიან ბევრი ამ დანაშაულთაგან დარჩა გამოუძიებელი, შეუსწავლელი და სამართლობის ისეთი საშინელი გრძნობა დაეუფლა საზოგადოებას, რომლის გამოსწორებაც ერთ კვირაში, ორ კვირაში და ოთხ კვირაში ვერ მოხერხდება. ამიტომ მე მესმის ის ფრუსტრაცია, რასაც იწვევს მაგალითად შეუძლებლობა იმის, რომ რამდენიმე კვირაში ეს ყველაფერი აღდგეს. ეს რამდენიმე კვირაში ვერ აღდგება. თუ ჩვენ დაუშვით ის შეცდომები, რა შეცდომებიც განზრახ დაუშვა წინა ხელისუფლებამ, რომ მივარდებოდნენ, გამოიყვანდნენ, დასჯიდნენ. თუნდაც ერთი საქმე, მე ხშირად ვამბობ ამას, სულხან მოლაშვილის საქმე რომ აიღოთ, რომელიც იყო ერთ-ერთი მტერი გამოცხადებული წინა ხელისუფლების, ის განაჩენი, ვინც არ უნდა წაიკითხოს, იურისტმა თუ არა, ნამდვილად შერცხვება, რომ მოსამართლე მეც დაწერა, იმიტომ რომ იქ უბრალოდ სამოტივაციო ნაწილი არ არის, რადგან მტკიცებულებები არ იყო. მე არ წმინდა წარმოვიდგინე, რომ ჩვენ ხელისუფლება შეიძლება შეემთხვეს. ამიტომაც ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევთ იქიდან, იქითკენ, რომ თითოეული საქმე იქნეს გამოძიებული, მაგალითად გეგმავთ და ეს მის, ასე ვთქვათ, სანაქებოდ უნდა ითქვას, მთავარი პროკურორის იდეა იყო, რომ მის უწყებაში დაინიშნოს პროკურორი ან პროკურორები, რომლებსაც გაუნაწილდებათ ყველა ის გამოუძიებელი საქმე და მათ სხვა მეტი არაფერი საქმე ექნებათ, ანუ მიმდინარე ახალი საქმეებით არ დაიტვირთებიან, იმისთვის რომ გირგვლიანის, ვაზაგაშვილის, რობაქიძის, შვანიას და სხვას ასეთი გახმაურებული და თუნდაც არაგახმაურებული, მაგრამ სიცოცხლის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულები გამოიძიონ იმ პროკურორებმა, გამოძიებლებმა და პროკურორებმა, რომლებსაც სხვა მეტი საქმე არ ექნებათ. Მაგრამ ამას ჭირდება დრო. სპეცპროკურორის ფორმა. სპეცპროკურატურის შექმნას თქვენ იცით, რომ გძალავს კანონი, ეს არ იქნება სპეციალური პროკურატურა, ეს იქნება უბრალოდ პროკურორი, რომელსაც მთავარი პროკურორი არ ამძიმებს სხვა საქმეებით, რათა მან საზოგადოების მოთხოვნას გასცეს. ამასთან დაკავშირებით ჩაგიკითხებით, ცოტა სხვა თემაზე გადავალე, ეს უკვე თქვენი ხედვა მაინტერესებს, რაც შეეხება პარლამენტის საგამოძიებო კომისიის შექმნას. იქაც არის საუბარი მაგალითად, რომ საპარლამენტო კომისიამ უნდა გამოიძიოს იგივე გვირგვლიანის საქმე. ფაქტობრივად პროკურატურაც აპირებს ამ საქმის გამოძიებას. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს გარკვეულ რაღაც პარალელიზმი არის? მოგახსენებთ, როდესაც ამაზე იყო მსჯელობა, ჩვენ ყველანი შევთანხმდით, ეს იყო ჯერ სანამ მინისტრთა კაბინეტი დამტკიცებოდა და ყველამ ქუთაისში მოვიყარეთ თავი, იმიტომ რომ ასე ინება ნაციონალურმა მოძრაობამ თავის დროზე. და სამუშაო პირობები არ ქონდა, მაგრამ მოახერხეთ თათბირი ამ თემაზე და მახსენდება ძალიან ისეთი საინტერესო ასთა გაცვლა გამოცვლა და პრინციპში ყველანი შევთანხმდით იმაზე, რომ დუბლირება არ უნდა მოხდეს. იმიტომ რომ ჩვენ, როდესაც ამ საქმიანობას ვეწევით პროკურატურა თუ საგამოძიებო კომისია, ამაზე იხარჯება რესურსი და ეს რესურსი მიდის ხალხის ჯიბიდან. ამიტომ არ შეიძლება ორი სტრუქტურა აკეთებდეს ერთ და იგივე საქმეს. ამიტომ ფუნქციების განაწილება, რა თქმა უნდა, მოხდება. გირგვლიანის საქმე პრინციპში რაღაც განსაკუთრებულ გამოძიებას, რომ ვთქვათ, არ საჭიროებს. საჭიროებს გარკვეული, ყველაზე სერიოზული ჩრდილით მოცული ასპექტების გამომზიურებას, მაგრამ
საქმე პრაქტიკულად სტრასბურგის სასამართლოს მიერ არის გახსნილი. Amas ჭირდება უკვე შიდა სახელმწიფოებრივ დონეზე შესაბამისი დამნაშავების მოძიება და ადეკვატურად დაშვა და ის ვინც ჩაიდინა და პრეზიდენტმა შეიწყალა, მათ ალბათ მოუწევთ იქ მიბრუნება, საიდანაც გამოვიდნენ დროზე ადრე. Დანარჩენ საქმეებზე რა თქმა უნდა უფრო მეტი სამუშაოა და უფრო გრძელვადიანი შრომაა. Ამასთან დაკავშირებით ხომ არ უნდა მოველოდეთ სხვა მაღალჩინოსანი ყოფილი მაღალჩინოსნების პროკურატურაში დაბარებას შემდგომ კვირაებში? Sia, ძველ მაღალჩინოსანთა, რომლებიც შეიძლება დაიბარო და ასე ვთქვათ, მათ მოსთხოვო პასუხი, წინასწარ დადგენილი არ არის და არც უნდა იყოს. Არის უბრალოდ ის განცხადებების ნუსხა და იმ ინფორმაციების ნუსხა, რომელიც ამ 9 წლის განმავლობაში დაგროვდა და ჩვენ მუშაობთ მტკიცებულებებზე. Იგივე რაც ეს პირველი საქმე რაც იყო. ბაჩვალხალაი ემდენად დიდი, ასე ვთქვათ, უბედურება იყო და არის ამ ქვეყნისთვის, რომ ყველას გაუკვირდა, როგორ შეიძლება ჯარისკაცის ცემისთვის ასეთი კალიბრის, ასე ვთქვათ, მონსტრი დააკავო. Დიახაც რომ შეიძლება. Არ არის აუცილებელი დამნაშავე დააკავო, იმიტომ რომ მოკლა ამავე დროს ჯერ გააუპატივრა, მერე მოკლა, მერე დაჩეხა და ისე დამარხა. Არ არის აუცილებელი ამგვარი ტიპის ფაქტები ქონდეს თვალწინ, რომ დააკავო დამნაშავე. Როდესაც ეს საქმე დაიწყო, იქ გამოჩნდა სხვადასხვა ადამიანის როლი, მაგალითად გენერალი კალანდაძის, შემდეგ შამათავასი. Არ არის გამორიცხული, რომ სხვა ეპიზოდები, როდესაც შეისწავლება, იქ როგორც მერთხელ უკვე ვთქვი, ჩაითრიონ ამ ადამიანებმა სხვა ძველი მაღალჩინოსნები, იმის დამიხედვით, თუ ვინ როგორ იყო დაკავშირებული ერთმანეთთან. თქვენ იცით, რომ წინა ხელისუფლება რეალურად არა ყველა უწყებაში და არა ყველა სამინისტროში და არა ყველა დონეზე, მაგრამ ფილოსოფია იყო ერთი, ეს იყო კლანური მართველობა. Ყველა ყველასთან ის რამდენიმე ადამიანი, ვინც შეიძლება სავარაუდოდ კრიმინალად მოიხსენიოთ ძველი ხელისუფლებიდან, აუცილებლად ერთმანეთთან იყვნენ დაკავშირებული. Ეს არ იყო ისე, რომ ზურაბ ადეიშვილი მაგალითად მხოლოდ მოსამართლეების ტერორით იყო დაკავებული, ის კიდევ ბევრი სხვა რამით იყო დაკავებული, მაგალითად ბიზნესმენების ტერორითაც. აქედან გამომდინარე, ალბათ გამოიკვეთება, ციხესთანაც იყო ადეიშვილი კავშირში, ამიტომ გამოიკვეთება, რა თქმა უნდა, რა იყო სქემა, სქემის გამოკვეთას კი დრო სჭირდება. აი ბიზნესთან დაკავშირებით კითხოთ ეს კითხვა გუშინ ბატონ კვილაშვილსაც დაუსვის. დანაშაულის გამოძიება, ანუ ათვლის წერტილი მხოლოდ 2003 წლიდან იწყება. Მე რას გულისხმობ, რომ აი მაგალითად დღეს არიან ადამიანები, რომლებიც ჩივიან, რომ მათ ქონება წაართვის, სავარაუდოდ შესაძლოა რომ უკანონოდაც, მაგრამ უკვე თითქოს და აღარავინ არ კითხულობს ამ ადამიანის ქონება როგორ მოიპოვეს ხელში, არა და ჩვენ გვახსოვს ის პერიოდები, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, საწარმოები დარიგდეს, კუპონები, ვითომ აქციები, ბევრი ჩვეულებრივი მუშა დაზარალდა, ვითომ ისინი იყვნენ მფლობელები თავის ქარხნების თუ საწარმოების, მერე ისინი გამოყარეს, საწარმოები დაყიდეს. ასე შემდეგ, ანუ აი სამართლიანობა როგორ გაიშლება, მხოლოდ 2003 წლიდან არის ათვლის წერტილი თუ რა თქმა უნდა არა, მე ვერ დაკვირდებით რომ თამარის ეპოქის დანაშაულებს გამოიწვევს თავი პროკურატურა, მაგრამ ის ყველა დანაშაული, რომელსაც არ არის ამოქმედებული ხანდაზმულობის ვადა, სხვადასხვა დანაშაულზე თქვენ იცით ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა, იქნება გამოძიებული, თუ კი ამის შესახებ შემოვა ინფორმაცია სხვადასხვა წარიდან, მათ შორის თქვენგან, მედიისგან, და ეს სხვა შორის ეს მიმართულება გვინდა ჩვენ გავაძლიეროთ, რომ აქამდე მედია რა თქმა უნდა ძალიან ბევრ საფუძვლიან ინფორმაციას ავრცელებდა და ავტომატურად მათი შესწავლა სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან არ ხდებოდა, თუმცა ამას გვავალდებულებს კანონმდებლობა. Თუ შემოვა ამგვარი ინფორმაცია და განცხადებები, ან ინფორმაციებით, რასაც ვთქვით, გამოიკვეთება, რომ 90-იან წლებში მართლაც ძალიან ბევრი იყო, რომელი ერთი ჩვენი სტრატეგიული ქარხანა გავიხსენოთ, რომელსაც არ ეწვია იგივე ბედი, რომ მაშინდელი უპასუხისმგებლო მაღალჩინოსნები, იმიტომ რომ თვითონ გამდიდრებულიყვნენ, რაღაც ფიქტიურ გარიგებებს დებდნენ ქვეყნის საზიანოთ უცხოურ პარტნიორებთან. ამ მგვარი გარიგებების არაერთი შედეგი შემდეგ ჩვენ ყველამ ვიწმიეთ ჩვენ საკუთარ ოჯახებზე და ქვეყანაზე. რა თქმა უნდა, არ იქნება შერჩევითი, ეს არის ჩვენი პრინციპი, ეს იყო პრინციპი მანამდე, სანამ ვიყავით ოპოზიციაში და ეს პრინციპი პრინციპად რჩებით. Და ისევ დაუბრუნდები ამ საქმეებს, მაგრამ თავიდან ძალზე მოკლედ თქვენ ისაუბრეთ, რომ რეფორმებს აპირებთ და განაცხადეთ ეს საქმე, რომ პროკურატურა უნდა იყოს დამოუკიდებელი, მაგრამ არა უკონტროლო.
Etușei le barut transmit frat logura pira tamis mehtrevas. Trei constituții și țeriat, cu enicitrom, promtavari procuratura aris justiției sa ministros uheșatron cu atinațiile, da justiției sa ministrii a hoțile, stau procuratorul sa organul obse sarto hanțoane lobas. Es niște avsimas, rom trei streobit, promtavari procuratura, da munchi de beliar, stumța, am parglepsi, ceni survilia. Rom, taori procuratura, ios depolitizirebuli. Taori procuratura, bolovne depolitizirebuli, veri kneba, tu justiții smii, se kneba si scris samartlebuli, demis funcție. Is mahinji canoni, romlis autorit, da, se tocat, musargebuli, am canoni, da, nico ce mi țin amor, vedim, da, ca au cmut. Si scris samartlebuli, demis funcție, procuraturi sistema și unde condes. Tava procuror, stăm în stăm în ta contebare cu procuroreps, dar au trecut hoși, am avut rost justiție ministri. Es aris, ratkma unda, justiție ministri, stala uklebi, șansireba, magram, es aris is, ratčiteba, sistemas. Cine morbedma, cemma, es dala upleba, mi, hot, moi pova, tu, dala dobit moi pova, tu, zec, olitar, uci, dar, cari, sa interesu, magram, es man moi pova, tam es mi darom, dala brunus, aidenac, moi da. Amis, uci, un zalian, beuri, kritika, konda, kohni, șitnik, da, guaks, kohni, skare, danac, da, es pirul rikšim, da, gagetes. Es ikneba, princip, și tauri procuraturi, stamuk, ide, blobis, garant, indenad, ramdenadac, justiții, ministri, amis, șemde, kahara, sode, zavarča, Dreva romelime concretul sistemul samartlebrui sakmeshi. Ertaderti rats justiției ministru auțilebot unda sheinarchunos manam sanam misi kolgis kvesh cheba mtavari prokuratura aris is rom justiției ministru kondes procurorebistvis sistemul samartlebrui politikis parglebshi sakhelmkhovanelo principebis chamoqalibebis funktsia romelits aris zogadi principebi da ara romelime concretul sakmestan dakavshirebuli da chemi ise tvkat Survilit am canon proiectii Chaitzereba, Chaitzera de canonat imediat ceva rom, trodesat merogot justiții ministru, momicev sam sahanțoanul, principebis, chamoqalibeba, accent, inda ca o getoauțile, tot adamieni suple. Da, ce ni s-a obrus, bos, mocle, damazuste, bele, detalii, vimci, devromil, celba, gaun din revșemi, juridiuli, procese, bisuco din arobit. Am sa cum e, da, au și revit advocate, evident, dar spune bule, că ceartă obicne, bele, ce advocate, nisitui, rom, sa cum e și eu. Cer arăt dat genul de dazare ale bulilor. Am dat acest mișcare luani pactiari, sau tot am procesat mai din arăușis. Radcum de dazare ale bulii s-ar se povari, sunt mișcare luani si, magram, cuen guacus, iseti codexi. Romelit s-a ținut adamia s-a dazare ale bulat, mas acus holdam hold moțmi status. Ce n-aram hold mișcare luani admicuacni, arom dazare ale bulii s-ar cuas dazare ale bulii s-ar marche gruveneze. Aramet dazare ale bulii scon. Realurile dazare ale bulis funcției. Am codexis pirobe, psirat naționalul, m-am odzrat, am tauris o zi și moi tana, dacă asa, adicția, hlet. Dazare ale bulis, ide u protag, nine bulis, au ide și eu, nazi stros, ta i s-ar subra od moțme. Adamien Romosec m-a ucles, șuili, m-a se unionat, când dazare ale bulis, i hart, m-a gram moțme, hart, te schoara neiri ucleba, argaut. Es codexi, ce am cutrit, adică de schoabe, cutrit, m-a ram, am cutrit, unde aș fi salut, am azemușa, obsi, justiții, sami, sami, talșem, ucleba, deviti, departamenti, da, dazare ale bulis, funcția, ce n-au slăbat, ca au scrit. Am sa kmevze, dazare ale bulis, drat kmau, da, iknebia, nisini, visat, ese cutmis, om, ihos, m-a gram, cer. Mana Adamian Snop Dazara le buat, am aset cu Romșenda Gazara la Madame Adamian Skmedeva, am aștept deba, ce s-a bam si s-a procesat. Da, ide verti detalii, cu un martel, cu un adre, amit arve ca odgane bivre bulir, odesat, cu atma galitanul de spiri, cargo uli, procedură, bizdatsuci, odaka ori buli. Și e heba calanda, de asta mi-a dat ca orbas mai mult și mine, tu când interesați am avut ca act, hilet, tare, kine, telefon, s-ar putea. Să bat, urmă, pa, ce azi, mi-a mere la mohta, e scuma se uda, e osu magram, asi ari cu atre. Magram, am avut dros, ce în nahe teterit, bat un șamata os, ugea hizganț, hade, vreun, ți-am văzut, matan, s-a amus, mă uit, ne-n.
ცოტათი სტრესული სიტუაცია იყო და თანხაც კი დაეწაიღეს რაღაცა რაღაცის შესამოწმებლად და რაღაც ოჯახი უსახსრო დარჩა ეს რაღაც გადაცდომა იყო აა მე ვიცი ამის შესახებ ის რომ საღამოს მივიდნენ და სტრესული მდგომარეობა საერთოდ დაკავების პროცედურა არის ყველაზე სასიამოვნო რამ რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს დამთანხმებით უბრალოდ სამართალდამცავი ორგანოების მთავარი საზრუნავი ამ დროს უნდა იყოს ის რომ ეს სტრესი იყოს მინიმუმამდე დაყვანილი მე ვთვლი რომ ერთ შემთხვევაში რაც შეეხება გენერალ კალანდაძეს და მეორე შემთხვევაშიც ეს სტრესი იქნა მინიმუმამდე დაყვანილი რაც შეეხება თანხის წაღებას მე ვიცი რომ ეს იყო ჩხრეკის შედეგად ამოღებული თანხა და ისიც ვიცი რომ ნებისმიერი საგანი მაგალითად გენერალი კალანდაძის ალბათ არ მისაყვედულებს თუ ამას გამშხავნებ ამოღებული იქნა მისი მაჯის საათი ეს მაჯის საათი არ არის დანაშაულის იარაღი ეს არის მაჯის საათი რომლითაც იცემდა ჯარისკაცებს ჩვენთვის მალე შეიძლება გახდეს ცნობილი სხვა რაღაც იცემდა ხოლმე პატიმრებს ბოდიში ჯარისკაცებს ეს თუ არ არის დანაშაულის იარაღი და ის თანხაც არ არის დანაშაულის ასე ვთქვათ შედეგად მოპოვებული ან რაიმე სხვა ნიშნით მნიშვნელოვანი საქმისთვის რა თქმა უნდა ის არის დალუქული და დაუბრუნდება ოჯახს ორმეს მადლობა ჩვენ სტუდიაში სტუმრობისათვის იმედია დროდადრო ჩვენ გვექნება ამ საქმეში აუცილებლად დიდი მადლობა